აქეთ გადმოდით, აი ეს კვალია გასაკრებ. სახში კიდე მყავს უმცროსი ბიჭი, მაგრამ უფრო მეც ჭამს, ვიდრე მეხმარება. ხო და არ მომყავს ხოლმე. მაინც ზარალი ხარმეთკი ეწყვები უბნები. პატარა იყო მაშინ. ხო და მქონდა საჩვენებლად მქონდა ესე გაერომ რომ გამიკეთა მარწვე. ძალიან თხოვე ბარსა რომ მეთქვი დედა მეთქი არ შევიპარო და ის მარწვები არ მოიპარო. იყოს ის მსხვილები რო სტუმრები მოვლენ და ნახონ. კიო დედაო არ მოკიდებ ხელსო. ვიწონებ თავს არ ვეც მსხვილი ისინია და ხედავ რომ მოჭმულებია გასე ძირები. ვაიმე ნეტარა იყო, მე აგრონომი უკან მომყვება ჩემი. ის აგრონომი ხედავს ხო ეს რაღაც ეროზულ საქმესთან გვაქვს საქმე. ბაყაყიო მითხრა, იმიტომ რომ ასე დიდ იმასო ბაყაყი აკეთებსო. მართლაც ეგრე არის, ბაყაყი ჭამს. ხო მე თქვი კაცო სუმზეებია, ის არ არის, ეს ბაყაყი საიდან მოვიდა აქა. გამიკვიდა, რომ ეთრიათში იყო შეჭმული და ეხა ბაყაყი ანიქი შეჭამს არა. ბაყაყისთვის სწავლების მითხრეს ეს უნდა დაყაროს და ხო. კარგი, მე თქვი არაფერი გამოვედი. მაგრამ მაინც ქონდა გულში და მეზობელთან თქვი. რამოდენა ბაყაყია მეთქი, მარწყშემ ბაყაყი კი არაო. მეზობელი მეუბნა, შენი ბიჭო დაწოლილი ჭამდა. ესე იგი დაწოლილა და გაყოლია ასე და სათითო წყაბ. შეუჭამია სულა ეს მარწყი. ერთი სურათი მაგ კარგი მარწყვები რო სამხუნა მაშინ და იმ სურათს რო დავდებ უკვე ყველამიც იდი მე ოთხლარათა მე ხერა რო გახვიდე ბაზარში 5-6-7 მაგრამ ვერ გავაძვი მე ვარ მეურნე მაგრამ არ ვარ ვაჭარი ბიოტურიზმი ხო საერთოდ ჩამეშალა. მინდოდა თვითონ დაკრეფით, თვითონ აქ გამეხსნა რაღაც ესეთი წვენებისა. სათბური მინდოდა. შეგვეშალა პანდემიის ძალიან ბევრი შეგვეშალა. ბავშვებიც გამეხსნენ, წავიდნენ. ხო და ახლა მეც წავა.